საერთოდ კულტურის როლი ძალზე დიდია პოლიტიკაში, ეს ბუნებრივია. მაგრამ აქ იუველი სასწორზეა ასაწონი, მისი თქვათ პრო და კონტრა. ხო რა? ახლა თქვენ კონკრეტულ შემთხვევას გულისხმობთ. ეტყობა, ეს არის კრემლში, თქვათ ჩვენი ანსამბლის გამოსვლა, რა. ესე იგი, აი ეს მე მაგალითად, რა, ამ ეტაპზე თავშევიკავედი თქვათ ასეთი აქციისაგან. იმიტომ ერთია, როდესაც თქვათ ანსამბლი მიდის და გამოდის, ნუ რუსეთის რომელიმე თეატრში, რომელიმე პროვინციაში, თუ კიდე. ან თუ კიდე ანსამბლი გამოდის სადმე რუს ხელოვნების მოღვაწეებთან, კულტურის მოღვაწეებთან, ინტელიგენციასთან, რა, შეხვედრებზე. ეს ერთია. მაგრამ აქ უკვე იცით, სიმძიმე გადატანილია ერთ სიტყვაზე, კრემლი. აი ეს არის, ესე იგი, აი კრემლი, ეგ იგივია, თქვათ, აი ანსამბლი წავიდა, გამოვიდა და უშვაც, ნუ სადღაც სოფელში ფერმერების წინაშე, რა. რა ჯობია მას, არაფერი, იმიტომ რომ დაახლოება. მაგრამ წავიდა ანსამბლი და გამოვიდა, ნუ კაგებეს თანამშრომელთა, ამჯერად ფსბ-ში, რა. ფსბ-ში სტაბინაში გამოვიდა ანსამბლი. როგორ მივიღებთ ამას? თითქოს იგივეა, რა, რუსეთია, ისიც რუსეთია ესეც. მაგრამ აქ თვითონ აი ეს არის, აი კრემლი, რა არის კრემლი? ტრის შტაბი. დღეს ქართული მოსახლეობის დიდი ნაწილი კრემლს აღიქვავს როგორც ტრის შტაბად. აი დაახლოებით ეს იგივეა, იცი, როდესაც თავის დროზე თქვათ მაკეინმა თქვა, მე შემდეგ ხილარმი გამოიმეორა კლინტონმა, რომ აი პუტინს ჩავხედე თვალებში და 300 კგბ, არა, თვითონ კაგები დავინახე. იგივე მას შეიძლება ერთქო, რომ ჩავხედე და აი კრემლი დავინახე. დაახლოებით ესეთია სინონიმების დონეზე გადის. ამიტომ ფიქრობ, რომ ამ ეტაპზე, ყოველ შემთხვევაში ამ ეტაპზე, ეს არაფერს არ შემატებს ქართულ-რუსულ ურთიერთობის დარეგულირების პროცესს, თვითონ ეს პროცესი არაფერს, ვინაიდან ეს პროცესი დარეგულირების დღეს გულისხმობს ხელისუფლების ორგანოთა შორის, ხელისუფლების წარმომადგენელთა შორის მოლაპარაკების პროცესის ეფექტს და არა თქვათ ის, რომ აი ჩვენი ღვინო და ჩვენი, იმიტომ ეს შედის რუსეთში, რომ აი რუს ხალხს არ უნდა ეს. აი მაშინ კი ის საჭირო იქნებოდა. მაგრამ როდესაც დღეს უკვე ხელისუფლების დონეზეა ეს, აქ უკვე პირველ რადი მნიშვნელობა აღარ ენიჭება, იმიტომ რომ ანსამბლები ეს არცერთ პრობლემას არ გადაწყვეთ, თვითონ ანსამბლი. მით უმეტეს დღეს რუსეთში, როდესაც ვთქვათ ერთი ადამიანის აი წარბის აწევა დაწევაზეა ბევრი რამ დამოკიდებული, რა საკვირველია, რა. როდესაც ერთი ადამიანი წვეთს რუსეთში ყველაფერს, ამიტომ აქ საზოგადოებრივ აზრს რა შეუძლია ანსამბლს, საზოგადოებრივი აზრის შექმნას. ახლა საზოგადოებრივი აზრი, რუსი ინტელიგენციის საზოგადოებრივი აზრი ანტიქართული, არასოდეს არ ყოფილა და არც დღეს არის. მაგალითად, იცით, ვიტყოდი ასე, რომ პოლიტიკაში გამორიცხული არაფერი არ არის. გააჩნია რის ფასად. ახლა მე მაგალითად ვენებს არ გადავიჭრიდი იმაზეც, რომ ენახა, რომ აი ქართულმა ხელისუფლებამ პროდასავლური კურსი შეცვალა პრო რუსულით. მაგრამ მე ხელა დავსვამდი კითხვას რის ფასად. აი რის ფასად, რა. თვითონ ამერიკელები ამბობენ, რა, რომ შეუძლებელი არაფერია, მთავარია რა ეღირება ფასი. აი რის ფასად, მინდაიდან ჩვენ ბოლბულს პრაგმატიკოსები უნდა ვიყოთ. დღეს ჩვენ რაც დღეს ჭირდება საქართველოს, დღეს რაც ჭირდება, აი ის უნდა ვაკეთოთ. თორემ ისე იცით, კომუნიზმიც რა იყო, რომ აი მომავალი თაობა იცხოვრებს კომუნიზმში, რა. თუ ახლა ისე, რომ აი მომავალი თაობები ზოდესღაც იცხოვრებენ ნატოსთან ერთად ერთ კავშირში, მაშინ იბადება კითხვა, კი მე რა, აი მომავალი თაობების დროს ნატო იარსებებს ისე? ან როგორი ფორმატში იარსებს? ამიტომ დღეს რაც უმჯობესია ქვეყნისათვის, დღეს, რა, აი ის არის ჩვენი ნაციონალური ეროვნული ინტერესები. აი ესე ვიტყოდი და დანარჩენი სხვა ეს უკვე წააგებს აი რელიგიურ ფანატიზმს, ელემენტარულად რელიგიურ ფანატიზმები და ეს პოლიტიკაში საერთოდ მიუღებელია. რომ შემოგთავაზოთ ასეთი რამ, მოდით მე დაგიბრუნებთ ამ ტერიტორიებს, მაგრამ თქვენზე გავლენა მე ყოველთვის მექნება.
ეს არის მისაღები, ეს არის საქართველოს სახელმწიფო ინტერესები ამ კონტექსტში მაშინ. ვაიცით, ჯერთი პუტინი როგორც მე ვატყობ არაპირებს მაგის თქმას. და მე არ ამგონია რომ მან თქვაც თუ კარდინალურად არ შეიცვალა რუსეთის მდგომარეობა ეს თქვას. ეხლა დღეს მოდით ასე თქვათ, როდესაც პუტინი რა თავის თავს უფლებას აძლევს საათნახევარი ალოდინოს საფრანგეთის პრეზიდენტს შეხვედრაზე. აი ახლა იყო ოლანდი მოსკოვში ზუსტად საათნახევარი პუტინ ალოდინა და ეს შერჩა მას მშვენივრად, ესე იგი, რატო? იმიტომ რომ დღეს პუტინს მშვენივრად ესმის, პრაგმატიკოსია პუტინი. მშვენივრად ესმის, რომ ევროპა სჭირდება რუსეთი და არა რუსეთს ევროპა. ჩამოვიდა საფრანგეთის პრეზიდენტი, რისთვის ჩამოვიდა რა? კონტრაქტებისათვის. კონტრაქტებისათვის ჩამოვიდა, ვინაიდან ყოველი კონტრაქტი ეს ნიშნავს ათასობით სამუშაო ადგილს საფრანგეთში. ეს პრეზიდენტისათვის ნიშნავს თავისი, თქვათ, პოპულარობის ზრდას, რა? აი, ასეთ ვითარებაში წარმოუდგენელია და არც მოხდება, რომ პუტინმა თქვას ის, რომ მე რაღაცას მოგცემო. პუტინს რა უნდა? პუტინს უნდა გავლენა საქართველოზე, მინიმალური კომპრომისები. ეს მინიმალური კომპრომისები შეიძლება იყოს, თქვათ, რუსეთის უკიდეგანო ბაზრის პატარა, თქვათ, ერთი სარკმელის გახსნა ქართული პროდუქციისათვის. პუტინი ამით არაფერს არ კარგავს. აბსოლუტურად არაფერს არ კარგავს. ვალერი ხაბუძანიას პარტიასთან დაკავშირებით, რომელიც იძახის, რომ ის იქნება პრორუსული პარტია. შეიძლება თუ არა რუსეთი ამ პარტიის მეშვეობით საქართველოს მოიპოვოს უფრო მეტი გავლენა? როგორ ფიქრობთ? ხლა რასაკვირველია, პარტია, რომელიც აცხადებს, რომ მე პრორუსული ვარ, ესე იგი რა, ესე იგი ის მიზნად ისახავს ქვეყნის ორიენტაციის, ესე იგი, ნუ ბილა თქვა, ტრანსფორმირება ცოტათი რა. მაგრამ ესე იგი პარტიას თავარია, რომ პარტია არ გულისხმობდეს იმას, რასაც გულისხმობდნენ 20-იან წლებში თავის დროზე რა. რომაში, როდესაც რა, რომ აი შეერაღებული აჯანყებით და ძალისმიერ მეთოდით. თორე ისე ლეგიტიმურია. თუ ეხლა ბატონ ხაბურზანიამ შექმნა პარტია, რომელიც ისე ეფექტურად იმუშავებს, ესე იგი ადამიანთა გონებისათვის, ქართველი ხალხის გონებისათვის, რომ უცებ ქართველი ხალხი, ნუ უცებ არა თქვა, ერთი წლის მერე, ორი წლის მერე, ესე იგი გადაწყვეტს, რომ ჩვენ უნდა გქონდეს რუსეთთან სტრატეგიული კავშირი. Ну, расაკვირველი ახლა რუსეთის ისტორია ესეთია, რომ არავინ, თქვათ, ზე გავლენის გარეშე, თქვათ, ახლა იგი არა ამას, ну, არ გააკეთე, ბუნებრივი ამას მოყვება რუსეთის გავლენის და, მაგრამ ახლა რუსეთის გავლენაც აუცილებელი არ არის, რომ ავტომატიურ რეჟიმში საქართველოს სუვერენიტეტის ეროვნული ინტერესების წინააღმდეგ იყოს. ესე იგი, ეს უკვე დამოკიდებული იქნება ჩვენი ხელისუფლების და ჩვენი იმ ინსტიტუტების კვალიფიციურობაზე, რომელსაც ექნება უშუალო კავშირი რუსეთთან, რა. იმიტომ რომ ნებისმიერ შემთხვევაში რუსეთი და საქართველო ნებისმიერ შემთხვევაში დარჩებიან სუვერენულ სახელმწიფოებად. ნებისმიერ შემთხვევაში მათ შორის ურთიერთობა, თქვათ, ერთის გავლენის მეორეზე საქართველოს გავლენა იქნება რუსეთზე თუ რუსეთის საქართველოზე, რა, ეს დამოკიდებული იქნება რეალური მდგომარეობიდან და დიპლომატიური ელასტიურობიდან და მოხერხებულობიდან. ამიტომ ეხლა იცით, ეს წინასწარ ლაპარაკები, ეს საფრთხე არ არის. რასაკვირველია, ჩვენი აი აქ ჩვენთან პროდასავლური ძალებისათვის ეს იქნება გამოწვევა, სერიოზული გამოწვევა, პოლიტიკური გამოწვევა, ოღონდ და პოლიტიკური საფრთხე, არა თქვა ფიზიკური საფრთხე, არამედ პოლიტიკური საფრთხე იქნება, თქვა, უცებ ახლა ვინც ხადაგებს უკვე 15 წელია თუ მეტი, რომ ჩვენ ნატოში უნდა შევიდეთ და უცებ და საქართველოს მოსახლეობის უმრავლესობა უჭერს მხარს ამას, რა? და უცებ, ესე იგი, გაირკვევა უცებ ის, რომ საქართველოს მოსახლეობის უმრავლესობა აღარ უჭერს მხარს ნატოში შესვლას, როგორც უკრაინაშია.
ისეთივე სიტუაცია იქნება რა და ეს იქნება მიღწევა იგივე თქვათ პრორუსული პარტიის ღმერთმა ხელი მოუმარჯოს ვინაიდან საბოლოო გადაწყვეტილება მაინც რა არის ხალხზე და არჩევნებს. იმიტომ რომ ეს პროგრესულ პარტიას, რომლის მიზანიც იქნება ბუნებრივია როგორც ნებისმიერი პარტიის ხელისუფლებაში მოსვლა რა, არჩევნებით უნდა მოვიდეს ხელისუფლებაში. ხოლო ქართველმა ხალხმა უკვე ნახა ერთხელ. უკვე ნახა, აი მთელი სიტკბო იგრძნო, თუ შეიძლება ითქვას, აი არჩევნებით ხელისუფლების შეცვლის, რა. ამიტომ ის უკვე ქართველი ხალხი აღარ დაუბრუნდება ძველ წესებს. შევარდნაძეს დროში, მე შემდგომ დროინდელ პერიოდებს, როდესაც არა არჩევნებით, არამედ სხვა მეთოდებით ზოგჯერ გაყალბებს, ზოგჯერ იცვლებოდა ხელისუფლება. ამიტომ ყველაფერი ვერდიქტი ბოლოს ქართულ ხალხზე იქნება დამოკიდებული. ისეთი პატარა სახელმწიფოსათვის, როგორიც საქართველოა. და ამას დაუმატეთ გეოსტრატეგიულად ისეთ, ვთქვათ, აი მიმზიდველ დიდ სახელმწიფოებისათვის. მიმზიდველ რეგიონში ადგილი, როგორც საქართველოს უკავია რა. პრაქტიკულად ამას ძალიან რთულ დილემათ აქცევს. რომ საქართველო იყოს თავისთვის, არავის ინტერესები არ გაითვალისწინოს და კონდეს მხოლოდ საკუთარი ინტერესები თავისე რა. მოკვდა ის დრო დღეს, როდესაც თქვათ ბრიტანეთში ლა პალმერსტონები და სოლსბერები აცხადებდნენ, რომ ბრიტანეთს აქვს მხოლოდ ინტერესები, მას არ ყავს არც მეგობარი, არც მტერი. ხოლო დღეს ბრიტანეთსაც უკვე აღარ აქვს ამის ფუფუნება. მითუმეტეს ამ გლობალიზაციის პროცესში საქართველოს ყოველთვის უნდა გაითვალისწინოს მეზობლების ინტერესები, დიდი მოთამაშეების ინტერესები. მაგრამ ამავე დროს, აი სწორედ ეს არის, ციცით, აი ახალი რეალობა ეს გლობალიზაცია. ძალზედ რთული ამოცანის წინაშე აყენებ პირველ რიგში ხელისუფლებას და ხელისუფლებასთან ერთად რასაკვირველია დიპლომატია. საჭიროა უმაღლესი პილოტაჟის დიპლომატიური სკოლა, უმაღლესი გამოცდილების დიპლომატები. ეხლა ხდება ერჩების როტაციები. ესე იგი, ვინ სად ინიშნება? მე მაგალითად პირადად იცით, ნუ არც თუ ახრთოვანებული ვარ აი ესეთი სელექციით, რაც არის. როდესაც იცით, უკვე ეს პირველი შემთხვევა არის. ეს შევარდნაძეს დროდან მოდის ჯერ, იქიდან დაიწყო ის, რომ სულ უფრო და უფრო მეორე ხარისხოვანი ხდება პროფესიონალიზმი. და სულ უფრო და უფრო წინაპლანზე მოდის სხვა არგუმენტები და სხვა მოტივაციები, რა. ჩემთვის გაუგებარია ახლა საზოგადოებრივ, თქვა, სამოქალაქო სექტორი და ელჩი დაინიშნოს. ელჩი დაინიშნოს თან ისეთ ქვეყანაში, ესე იგი, რომელიც მაინდამაინც ენთუზიაზმით არ არის განწყობილი, თქვა, საქართველოს ნატოში გაწევრიანებაზე, რა. ესე იგი, საზოგადოებრივ სექტორი არ წარმოუდგენელია ჩემთვის, ესე იგი. ჩემთვის გაუგებარია ბევრი რამ, თქვათ, იგივე თედო ჯაფარიძე, რომელიც საკუთარი ბოსტანივით იცნობს ამერიკის შეერთებულ შტატებს და მას ამერიკაში გაცილებით მეტის გაკეთება შეუძლია საქართველოსათვის, არა? წარდგენილია ბრიტანეთში ელჩად. ეს ჩემთვის წარმოუდგენელია და გაუგებარია რა мотиваცია. ესეთი ბევრია, აი ესეთი, თქვათ, ანუ კითხვის ნიშნები ესე პირველად. ამიტომ პროფესიონალიზმი, სადაც პროფესიონალიზმი არ არის ერთადერთი კრიტერიუმი, ერთადერთი და ის არის მეორე ხარისხოვანი, მესამე ხარისხოვანი, ნუ. იქ უკვე იცით, ძნელია ჩვენ ვივარაუდოთ თეორიული შანსის პრაქტიკაში მატერიალიზაციაზე. ჩვენ უშვებთ იმას, რომ ჩვენი სტრატეგიული პარტნიორი არ შეერთებული შტატები იყოს, არამედ რამდენიმე წლის შემდეგ რუსეთი, ისე არ გამოურიცხავ, იმიტომ რომ მე ვიცი ერთი რამ, რომ პოლიტიკაში არასოდეს არ უნდა თქვა არასოდეს. აი მოდით ესე ვთქვათ რა. ამიტომ ყველაფერი იცვლება. ეხლა თქვენ რომ მითხრათ, მე უბრალოდ ვიცით, აი ესე დამისაბუთოთ, რომ აი 20 წელიწადში არ შეიცვლება არაფერი. არა, მაშინ მე დაგეთანხმებით და გეტყოდით, რომ მოდით ავირჩიოთ კურსი და ჩვენც არ შევიცვალოთ ჩვენი სიმპათია, ანტიპათიები. მაგრამ ჩვენ ისე ტურბულენტურ რეალობაში ვცხოვრობთ,
რეალურად ცხოვრობთ რა. დღეს მაგალითად არავინ არ იფიქრებდა 20 წლის შემდეგ, 20 წლის წინ, როდესაც საბჭოთა კავშირი დაინგრა და ერთი დომინანტი დარჩა, შეერთებული შტატები, არავინ არ იფიქრებდა, რომ დადგებოდა დრო და ჩინეთი უკვე თითქმის აი რომიტყვიან კისერში სულ თქვა ესმის ამერიკაში ნელბის უკვე რა. ჩინეთს ვინჩი აგერ ბრაზილია, რომელსაც თქვათ ვაშინგტონში ვინაქცევდა ყურადღებას 20-30 წლის წინ. არა, რამიც არის ბრაზილიამ გაუგზავნეს. ინდოეთი უკვე. აი ეს ახალი თქვათ გიგანტები, ახალი გიგანტები, რა. ამიტომ ხლა რუსეთშიც რატომ ვიღებთ აქსიომად იმას, რომ თქვათ 10, 15, 20 წლის შემდეგ რუსეთში ისევ პუტინი იქნება? რუსეთში თქვათ არ შეიცვლება რეალობა? აი შემცველს არ დატოვებს როგორ ვთქვი. ა? თავის ინტერესებს გამტარებს, თავის შემცველს. იცით რა არის, სოფლიო ისტორიაში უამრავი მაგალითებია, როდესაც ყავდათ ხალხ შემცველები, მაგრამ რეალობა მეშ შემცველები გააუქმა. ეს სცენარი არ ღია რა. ამიტომ რასაკვირველია, პუტინი შეეცდება. მაგრამ ხო ნახეთ რა მოხდა რა? დატოვა თავისი შემცველი, თქვათ მედვედევი. და ამ შემცველმა ვერ გაამართლა არამხოლოდ თქვათ ლიბერალური საზოგადოების იმედები ვერ გაამართლა, თვითონ პუტინის იმედებიც ვერ გაამართლა. იმიტომ რომ პუტინის კი დაბრუნდა, ხო მედვედევს არ ეყო იმის უნარი, რომ თქვათ ხელთათმანი ესროლა პუტინის არჩევნებზე, მაგრამ იმ პატარ-პატარა ლიბერალური რეფორმები, რომლებიც სანახევროდ რეფორმა, რომლებიც მედვედევმა წამოიწყო რა, პუტინი ახლა ამას ყველაფერს აუქმებს. პუტინი საერთოდ შლის მედვედევის ამ 4-წლიან პრეზიდენტობას. შეიძლება იცით რა, ვაშინგტონის პოზიციები არ დასუსტდეს, არ დასუსტდეს, მაგრამ რუსულ მოსკოვ-ვაშინგტონის ურთიერთობები მიიღოს სხვა ხასიათი ელემენტარულად. მაგრამ ჩვენ აი ესე უნდა ვთქვათ, ესე იგი, სწორი პოლიტიკა რა არის? სწორი პოლიტიკა არის ის, როდესაც შენ გადაწყვეტილებს ღებულობ იმ წუთს არსებული რეალობიდან გამომდინარე და არა რაღაც იდეოლოგიური, თქვა, დოგმებიდან და იმიდან გამომდინარე. ამიტომ მე ვთვლის, რომ ყველაზე ცუდი დიდი შეცდომა, რაც წინა ხელისუფლებას დააფიქსირა აი ამ სფეროში დიპლომატი, ეს იყო რა, როგორც დიპლომატები ამბობენ ხოლმე, ყველა კვერცხის ერთი კალათით ტარება. ამიტომ არასოდეს არ უნდა ქონდეს ეს. აი არასოდეს არ უნდა იყოს დომინანტი შენ ურთიერთობებში ერთი ქვეყანა მეორესთან გაუარესების ხარჯზე რა. აბსოლუტურად არასოდეს არ უნდა იყოს, ესე იგი ეს. ვინაიდან სტრატეგიული მოკავშირე, ესე ცოტა ხმამაღალი ნათქვამია. საქართველოს თავის მრავალსაუკუნოვან ისტორიაში სტრატეგიული მოკავშირე არ ყოლია არასოდეს. და თუ მკაცრად მიუდგებით, მკაცრად, ამ საკითხს არც დღეს არ ყავს. კაცე, რას ნიშნავს სტრატეგიული მოკავშირე? აი აბსოლუტში, აბსოლუტურ ქვეყანა, რომელიც შენი გულისთვის იომებს. მე გეკითხებით ახლა, დღეს არსებობს სოფლიოში ქვეყანა, რომელიც ჩვენი გულისთვის იომებს? აი ეს არის მკაცრი მიდგომა. Ну, შეიძლება უზომოდ მკაცრი მიდგომა, მაგრამ ეს არის რა. აი ისრაელს ყავს ესეთი ქვეყანა, შტატები, რომელიც ნამდვილად იომებს რა ისრაელისათვის, ესე იგი. თქვათ, მაგრამ აი საქართველოს გულისათვის ვინ იომებს? ჩვენ ეს ნახეთ უკვე 8 წლის ომში ერთხელ. ეხლა მეორედ გამოვცავდოთ კიდე? არ გვინდა რა. და რუსეთი თუ იომებს? რუსეთი? რუსეთი იომებს თავისი გავლენისათვის. რუსეთმა ეს ღიად განაცხადა, ერთხელ დაამტკიცა და მე დიდი ეჭვი მაქვს, რომ კიდე ბევრჯერ დაამტკიცებს, რომ ის თავისი ინტერესებისათვის იომებს თავისი ისტორიული, ვთქვათ, ტრადიციებიდან და ინერციიდან გამომდინარე.